And joining me today is Giorgi Polatishvili, who fights Eersel Tanirbergenov at Arkenna 1. That fight is on November 29th. So, Georgie, I wanted to start here. I want to talk about your fight. I want to talk about your career, but I was doing some research on you, and I've watched you fight bare knuckle in a pit. So tell me a little bit about your background fighting bare knuckle and in like maybe the smallest arena I've ever seen. კაი, მოდი ბექგრაუნდით დავიწყოთ. ბექგრაუნდი არ არის ჩემი ბერნაკლი, ბექგრაუნდი არის ძიუდო, მაგრამ საბრძოლო ხელოვნებაში შემოვედი ბერნათლით, ბერნათლით დავიწყე. კი, დიდი გამოცდილება მაქვს ასე თუ ისე საქართველოში განსაკუთრებით ერთ-ერთი ბევრი ჩხუბი მაქვს ბერნათლში, გამოცდილი ბერნათლის ფაითერი ვარ. კი, ოქტაგონის თვითონ რინგიც ძალიან პატარა არის, მაგრამ პატარა იქნება თუ დიდი, ამას ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს. ჩემ გასაკეთებელს ყოველთვის გავაკეთებ. So I joined the martial arts with the background of the bare knuckle, but to be honest, my background is a judo, not a bare knuckle fighting. But I introduced myself in the martial arts from the bare knuckle, and I gotta say that I'm one of the most experienced guy in Georgia with the bare knuckle fighting. And yeah, I had many fights in Georgia in the bare knuckle, but it doesn't matter where I fight, maybe a small place or a big place, maybe a octagon or behind the little place. But in overall, it doesn't matter for me. I'm always ready to put on a show. And then, so my follow-up question to that is, so you said you come up with judo. You start with a judo background. What led you to say, like, this is how I want to get started in martial arts is fighting bare knuckle? ახსენე რომ ჯუდოთი დაიწყე ყველაფერი, მაგრამ ბერნათლით შემოხვედი სპორტში, მოგვიყევი ჯუდო და რატო იყო შენთვის ბერნათლი თავიდან? როგორ ამ კითხვა ვერ გავიგე? ბიჭო, მე დავიბენი ახლა გათიშული ვარ. შენ დაიწყე ბერნათლით, მაგრამ ჯუდოს ბექგრაუნდი გაქვს. ვკითხავ რატო დაიწყე ბერნათლით და მოგვიყევი ჯუდოს შესახებ. როცა მე დავიწყე, როცა დავაპირე გადმოსვლა ამ საბრძოლო ხელოვნებაში, MMA-ით უნდა დაწყება, უბრალოდ საქართველოში რა მსოფლიოში ისეთი სიტუაცია იყო ამ COVID-19-ის გამო, მომიწია შეჯიბრებები არ ტარდებოდა და მომიწია პირდაპირ რაც გამოჩნდა პირველი იმ შეჯიბრზე გამოსვლა. რაც გამოჩნდა, გამოჩნდა ბერნათლი და ბერნათლზეც ანუ ჩემთვის არ იყო, არ ქონდა მნიშვნელობა, რაც იყო, პირველი გამოვედი და ვიბრძოლე რა. მერე ისე რაღაც მხრივ მომეწონა ეს სისხლიანი სპორტი, ეს ადრენალინი და შევყევი და შევყევი. მერე უკვე მივხვდი, რომ ეს ჩემი ბერნათლის დრო ამოიწურა და უკვე გადმოვედი MMA-ში. So I just want to start my career with MMA, mixed martial arts, but during that time it was coronavirus and in the world and many problems around the world. But I was forced to start with the bare knuckle because there was no MMA because of the coronavirus. So I started with the bare knuckle. I wanted to start with MMA, but in overall, I like the blood, I like the adrenaline I got during the fight. So it excited me a lot. So that's why I was doing the bare knuckle in Georgia. And then, so your first three MMA fights though have largely gone by your grappling. We've seen more of your judo. We've seen some chokes. We've seen some finishes on the ground. Is it weird not being able to use your hands after doing so for as long as you did? MMA-ს ბრძოლებში ხედავთ, რომ ჯუდოს იყენებ, ჯიუ-ჯიტსუს იყენებ, საბმიშენ მოძრაობებს იყენებ. გიჭირს თუ არა ამის შემდეგ გადაწყობა ხელებით ბრძოლას? არა, არა, იმიტომ რომ ანუ სულ ვიძახი და სულ ყოველთვის ვიტყვი ამას ვგრძნობ და ამის მწამს, რომ ღმერთმა დამასაჩუქრა იმ რაღაცით, რაც ბევრს არ აქვს. საერთოდ ნებისმიერი საბრძოლო ხელოვნება რა, გინდა ეს MMA იყოს, გინდა ბერნათლი იყოს,. ყველანაირად გამოვიყენებ ჩემს არსენალს. იქნება ეს ბეჟეჟე, ჭიდაობა, ძიუდო, ხელები, ანუ მარტო ხელებიც რომ მომიწიოს, მაინც გავაკეთებ ჩემ გასაკეთებელს და მაინც ისე გავაკეთებ, როგორც საჭირო არის. გამარჯვებამდე მივალ აუცილებლად. So no, because I think then I believe that the guard game is something that not so many fighters have, and I think this is what makes me different. And so it doesn't matter if it will be jiu-jitsu or striking or just hands and a bare knuckle. I always do my best and I always do anything possible to get to victory in literally everything. It doesn't matter if it's going to be jiu-jitsu or striking or bare knuckle or anything in overall. And so you mentioned not being able to show those things off, having to go to bare knuckle because MMA wasn't really an option. How important is it for you then to have an organization like Arkena, who is popping up in Georgia and is doing a really big show, to be able to showcase your talents on a much larger scale? ახსენე რომ bare knuckle-ში მოგიწია ორთაბრძოლების ჩატარება, რადგან MMA-ის ნაკლებობა იყო ამ დროს. რამდენად მნიშვნელოვანია რკენას გამოჩენა ქვეყანაში და რამდენად გამოიყენებ ამ შანსს? ძალიან დიდი შესაძლებლობა არის ეს ჩემთვის, ძალიან დიდი პერსპექტივა არის და მაქსიმალურად ვეცდები, რომ ჩემი მაქსიმუმი გავაკეთო. უბრალოდ გამარჯვება არ მინდა ამ ივენთზე, მინდა რომ ლამაზი გამარჯვებით დავბრუნდე სახლში, ლამაზი ბრძოლა ვანახო ქართულ მაყურებელს, თვითონ რკენას და პირველი ივენთიდანვე მოყოლებული კარგად დავამახსოვრო, რომ ვინ არის გიორგი ფოლადიშვილი. კი, ვიცი საქართველოში მიცნობენ ბერნათლიდან, მაგრამ საქართველოში როგორც ასეთი დიდ არენაზე MMA არ მაქვს. ანუ დიდ არენაზე არ მაქვს ნაბრძოლი. ვეცდები მაქსიმალურად, რომ ძალიან ლამაზი ბრძოლა განახოთ და მაქსიმალურად გამოვიყენო, მივიღო ამ ორგანიზაციიდან რაც შეიძლება რომ მივიღო რა. მაქსიმუმს ვეცდები რომ წამოვღო. So this is a huge opportunity for me and huge chance for everyone. And I'm not going there inside the cage to only take the victory at home. I just want to take the beautiful fight at home. I just want to take the beautiful victory at home. And I'm going there to finish fight early, and I'm trying my best to let the people remember my name. Maybe the many people know me in Georgia, but I still wanna left my mark inside the arena because this is going to be a big place for me. I've never fought such a huge arena in Georgia and also in Aura. So this is going to be a great opportunity for me to let the fans remember my name. When I was going to ask you about the size of the arena too, looking at it, 11,000 person capacity, obviously the TV broadcast is even bigger. We were talking about fighting in front of just a couple of guys in a bare knuckle fight before. What is it like knowing that like this audience is going to be massive compared to what we've usually seen? როდესაც საუბრობთ არენაზე 11,000 ადამიანი, 11,000 ადამიანის მიღმა, არაერთი ლაივ ტრანსლაცია. მითხარი ამ ყველაფრის შესახებ გამიზიარე შენი ემოციები და რას ნიშნავს, როდესაც ამხელა არენის წინაშე იბრძოლებ? ძალიან ძალიან დიდ ემოციას აღვიძებს ჩემში იმის წარმოდგენა, რომ აი ამხელა აუდიტორია იქნება, ამდენი ხალხი იქნება და ამდენი ხალხის წინაშე მომიწევს გამოსვლა და ჩემი საქმის გაკეთება. მაგრამ ამ ემოციას, ანუ ჩემს სასიკეთო და პირიქით მსიამოვნებს, რომ წარმოვიდგენ როგორ გამოვდივარ, როგორ შევდივარ ოქტაგონში და როგორ გავიმარჯვებ ლამაზად. ეს დამატებით მოტივაციას მაძლევს, რომ ჩემი საქმე უფრო კარგად გავაკეთო. პირიქით მიხარია და ხო, სასიამოვნოა. So it only excites me to realize and think about that I'm going to fight in front of such a huge crowd and in front of the too many people, and it only excites me and it gives me a huge motivation to know that I'm going to be fighting in front of the too many people, 11,000 people, and it gives me so much chills, and I'm always thinking about my workout and about going inside the cage in front of so many people. So it gives me not only. Not only a joy, but also it smites me so much that I'm gonna think about to finish fight early and do my best. Well, let's talk about the fight. We mentioned Tanir Berganov as the opponent. When they came to you and they said, this is the match we want to make, had you heard of him before? And maybe what did you learn about him when you started to do research? როდესაც ოთარ ზოლაძე ვსაუბრობთ, უნდა ვახსენოთ შენი მეტოქე ტანერ ბერგანოვი. რა გაიგე მის შესახებ, რა იცი მის შესახებ, მოგვიყევი. და რას ფიქრობ? მის შესახებ დიდა ესე არაფერი, ანუ ბევრ დიდად არ ჩავძიებულ ვარ სიმართლე გითხრათ. კი, გადავხედე ბრძოლებს, შევხედე, კარგი ბიჭია, კარგი ხელები დიდად განსაკუთრებული არ აქვს, კარგი ქიქები აქვს, კარგად ჭიდაობს, პარტერში ნორმალურია, მაგრამ ყველაზე დასაფასებელი რაც აქვს, ჩემი აზრით, მებრძოლის სული აქვს და ბოლომდე ბრძოლობს გამარჯვებისთვის, როგორც მე. ამიტომაც ეჭვი არ მეპარება, რომ კარგ ბრძოლას შემომთავაზებს. დარწმუნებული ვარ, მაქსიმალურად, ანუ მაქსიმუმს ველოდები მისგან. მაქსიმუმს გამოვა და ბოლომდე იბრძოლებს. რა თქმა უნდა, მეც დავხვდები ისე, როგორც საჭიროა. So I haven't seen too many videos of him fighting, but what I saw that it was sure for me that he has a warrior heart just like me, and he has a good kicks, and he has a good hands, not decent hands, but a good hand. Also has a good wrestling and a good ground game. And it only excites me to fight such kind of opponent because I saw that in those fights that he has a warrior heart, and I'm going to show my warrior heart also against him. And so fighting against him is a huge respect and a huge thing, and also a great motivation for me to face such kind of opponent. Well, that leads me pretty much perfectly to my last question. I always like to end these things with a prediction. You said he's a warrior, but you said you want to get him out there early. Do you have a prediction for how this one's ending? შენი წინასწარი ვარაუდი გაგვიზიარე ოთარ ზოლის შესახებ, იმიტომ რომ შენი პასუხიდან გამომდინარე მივედით აქამდე, რომ უნდა გკითხო ეს. ბრძოლის რამოდენიმე ანუ სცენარი მაქვს ჩემ თავში წარმოდგენილი. ყველა სცენარში გამარჯვებული გამოდივარ. მაგრამ ყველაზე რეალური რაც წარმომიდგენია და რაც წარმოვიდგინე მეორე რაუნდის ბოლო წუთებზე დავაფინიშებ პარტერში ground and pound-ით. So, speaking about the fighting, I have too many scenarios in my mind, and in every scenario, the end is the same. I'm getting victorious inside the cage. But realistically, when I think about the fight and how and realize how fight goes, I think I'm going to finish him in the late second round, maybe in the last minutes of the second round with the ground and pound, and that's it. All right. Well, you're here to hear first, folks. This has been Georgi Pilatishvili, who fights Eersel Tanir Berganov at Arkena 1. That fight is on November 29th. Georgi, thank you so much for the time. I really appreciate it. Thank you, brother.